დასავლეთი უკრაინის ცას არ ჩაკეტავს ლიდერები უკრაინის პრეზიდენტს უხსნიან რომ ამ ვითარებაში ხელფეხშეკრულები არიან და ზელენსკი მამთხოვნით როგორც ვიცით ნატოს და პარტნიორებს მიმართა სამი დღის წინ ალიანსისგან უარი კი აიხსნა იმით რომ ეს ორ დაპირისპირებულ მხარეს შორის არსებულ კონფლიქტში იქნებოდა პირდაპირი ჩართულობა ის რომ უკრაინის ცის არასაფრენზონად გამოცხადება კონფლიქტში ჩართვას ნიშნავს დღეს ვლადიმერ პუტინმა რუსული ავიაკომპანიების თანამშრომელ ქალებთან შეხვედრაზე განაცხადა კრემლის ლიდერი კიდევ ერთხელ აკეთებს აქცენტს რუსეთის ბირთულ არსენალზეც გვესმის რომ საჭიროა დახურული საფრენი ზონის შექმნა უკრაინის ტერიტორიაზე. ამის გაკეთება შეუძლებელია თავად უკრაინის ტერიტორიაზე. შეიძლება მხოლოდ ზოგიერთ მეზობელ ქვეყანაში, მაგრამ ამ მიმართულებით გადადგმული ნებისმიერი ნაბიჯი ჩვენს მიერ განხილული იქნება როგორც მონაწილეობა შეიარაღებულ კონფლიქტში. იმ ხარის ტერიტორიიდან, საიდანაც ჩვენი სამხედრო მოსამსახურეებისთვის საფრთხე შეიქმნება. იმავე წამიდან მათ განვიხილავთ როგორც სამხედრო კონფლიქტის მონაწილეებს და უკვე სულ ერთი იქნება რომელი ორგანიზაციის წევრები არიან. ამიტომ ვიმედოვნებ ამის გაგება არსებობს. Da, კლავ ენტონი ბლინკენის პოზიციის შესახებ შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი აცხადებს რომ უკრაინის არასაფრენ ზონად გამოცხადება იმ პასუხისმგებლობის აღებასაც ნიშნავს რომ თუ უკრაინას ერთი რუსული თვითმფრინავი მაინც გადაუფრენს ის უნდა ჩამოაგდონ ეს კი დასავლეთისთვის რუსეთთან პირდაპირ ომში შესვლა რომელსაც წლებია უკვე გაურბიან არასაფრენი ზონის მსგავსი რამის რეალურად განხორციელების ერთადერთი გზა ესაა ნატოს თვითმფრინავების გაგზავნა უკრაინის საჰაერო სივრცეში და რუსული თვითმფრინავების ჩამოგდება. რამაც შეიძლება გამოიწვიოს სრულმასშტაბიანი ომი ევროპაში. პრეზიდენტმა ბაიდენმა ნათლად თქვა რომ ჩვენ არ ვაპირებთ რუსეთთან ომს, მაგრამ ჩვენ დიდ ძალისხმევას ვდებთ მოკავშირეებთან და პარტნიორებთან ერთად, რათა უკრაინელებს მივცეთ საშუალება ეფექტიანად დაიცვან თავი და რა თქმა უნდა ყოველდღე ვხედავთ მათ არაჩვეულებრივ გმირობას. ვოლოდიმირ ზელენსკიმ ჯერ კიდევ სამი დღის წინ მოუწოდა ნატოსა და დასავლელ პარტნიორებს უკრაინის ცა არასაფრენ ზონად გამოეცხადებინათ, თუმცა უარი მიიღო. ამერიკამ ზელენსკის უარი ჯერ კიდევ ორი დღის წინ უთხრა, იგივე გაიმეორა გუშინ ლიეტუვის პრემიერმაც. ამის შემდეგ კი ზელენსკიმ მათ კიდევ ერთხელ მიმართა და თითოეულ გარდაცვლილ ადამიანზე პასუხისმგებლობა სწორედ მათ დააკისრა. Გაიმართა ნატოს სუსტი და დაბნეული სამიტი, რომელმაც აჩვენა რომ ყველა არ მიიჩნევს ევროპის თავისუფლებისთვის ბრძოლას ევროპის ნომერ პირველ მიზნად. ნატოს ყველა სადაზვერვო ოფისმა კარგად იცის მტრის გეგმების შესახებ. მათ ასევე დაადასტურეს, რომ რუსეთ შეტევის გაგრძელება სურს. ამის მიუხედავად ნატომ შეგნებულად გადაწყვიტა არ დაეხურათ სა უკრაინის თავზე. ნატოს ქვეყნებმა თავად შექმნეს ნარატივი, რომ უკრაინის თავზე ცის დახურვა გამოიწვევს რუსეთის პირდაპირ აგრესიას ნატოს წინა. Ეს თვითჰიპნოზია მათთვის, ვინც სუსტი შინაგანად დაუცველია, მაგრამ ჩვენზე მრავალჯერ ძლიერი იარაღს ფლობს. ყველა ადამიანი, ვინც ამ დღიდან დაიღუპება, თქვენ გამო დაიღუპება. დაიღუპება თქვენი სისუსტის, თქვენი განხეთქილების გამო. ერთადერთი, რაც დღეს ალიანსმა გააკეთა, არის უკრაინისთვის საკუთარი შეწყიდვების სისტემიდან 50 ტონა დიზელის საწვავის გადაცემა, ალბათ იმისთვის, რომ ბუდაპეშტის მემორანდუმის დაწვა შევძლოთ. მაგრამ ის ჩვენთვის რუსული ჯარების ცეცხლში უკვე დაიწვა. Слабкий.